ფასებს დარეგულირება. ფასები ახლა ნაკლეიკის ახევა რაც გამოიწვევს. ნაკლეიკის ახევა მარტო არაფერ ახევეთ, მერე კი მივაკრავთ, იცი მაგრამ ფასები თუ არ დარეგულირდა, მანქანებით ხო დადიან, საჭმელს ხო ჭამენ. ყველაფერი რო გაძვირდა, მე ვარიხინო ტყუილა. მამა ტერეზასავით ეს ხალხი იქეთ აქ, ჩემი თავი შემეევლო თუ მექნება საშუალება და ოჯახებია ჩვენ ზურგს უკან. გადამაგდე ამის წინ და დოურეკე ოპერატორს და გადამაგდე ფული 15 ლარი. მე ვუთხარი აუ და მომეცი ტელეფონის არაო. ის მომაკლեց მაინც თავისი წეიღენ და მე დავრჩი ფეხები ენა გადმოგდებული. თვითონ არ იკლებენ კაპიკს. და ნაკლეიკის ახევას ახლა ლაპარაკობ და ახევა არ ახევას არა აქვს მნიშვნელი. ნაკლეიკის ახევას მნიშვნელი მაშინ აქვს, როცა სამუშაო გაქვს რამე და რაღაცა უნდა ვიმუშაოთ მაინც. ეს იმას არ ნიშნავს ვერ ხვეწებით, სამუშაოს მეტი რა არის, რაც სხვაგანაც და სხვაგანაც, მაგრამ ფასები, ტარიფები, ქუთაისში პრობკები დაიწყო. არა ვართ ჩვენ ბანანის ქალაქი. მსოფლიოში ვართ ერთ-ერთი უძველესი. ჩვენ ჩვენი თავმოყვარეობა გვაქვს და კულტურა და ყველანაირი ტრადიცია ქუთაისიდან იწყება და დღესაც ქუთაისი ინახავს. ოფისი ფოთშია ოფისიო. მენეჯერ ვინ არიან ამნაირ მზეთ უნახავები, გაც რო არ გვენახებიან. გააკეთონ ოფისი მაშვაბელ ძაღლებმა, აგერ იყო ოფისი და ვლაპარაკობდით. ახლა რო ტარიფი, რაც ტარიფი არის, ეგ არ არის ტარიფი. მომისმინე შენი ჭირმე მთელი ქუთაისი, ჩვენ ვამგზავრებთ ნახევარ ქუთაისს. ჩემ ხარჯზე?